გამარჯობა. Შეიძლება ჩვენს მეზობლად ოჯახში ძალადობენ გვესმის ამის შესახებ, ხედავთ, მაგრამ ხმას არ ვიღებთ. რატომ? იმიტომ, რომ თავად ოჯახში არ ლაპარაკობენ. რატომ? იმიტომ, რომ ფიქრობთ, რომ ეს ჩვენი საქმე არაა და სხვის საქმეში ვერევით. სინამდვილეში კი ეს ჩვენი საქმე არის. დღევანდელი გადაცემის თემა ოჯახში ძალადობა, როგორც ტაბუდადებული თემა. ჩვენი სტუმრები არიან ძალადობისგან დაცვისა და სამოქალაქო განათლების რეგიონული ცენტრის ხელმძღვანელი ეკა ჯანაშია და ასევე წიწკანა ანთსერის მკვიდრი დიასახლისი ბაია მიქელაძე. დიდი მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. ქალბატონა ეკა, პირველი კითხვა მექნება თქვენთან. რა არის მთავარი მიზეზი, რის გამოც ოჯახში ძალადობის მსხვერპლნი ხმას არ იღებენ და ითმენენ ძალადობის ფაქტებს? ეს არის საზოგადოების დამოკიდებულება თავად ძალადობის მიმართ ოჯახში. თქვენ ყველას გსმენიათ ალბათ, ხო, რომ თუ კარგი ქალია, რატო სცემს ქმარი, ან мама, ეგ იქნება, არ იქნება წმინდა სულის თორემ ძმა არ გაუბრაზდებოდა, ან мама არ გაუბრაზდებოდა, ან ქმარი არ გაუბრაზდებოდა. დღესაც აქტუალურია ასეთი სტერეოტიპები. არის, იმიტომ რომ სულ როგორ გითხრათ, ახლა 2015 წლის კვლევებია, ხო? ანუ 2015 წლის კვლევებში ქალებმა თქვეს, რომ ქმარი თუ ცოლს სცემს იმის გამო, რომ იმან სახლი არ დაალაგა, ბავშვს არ ასათანადოდ მიხედა, ეს სრულიად ნორმალური ამბავი. 60%-მა ქალებისა 2015 წელს გეუბნებით თქვა, რომ ეს სწორია. ეს კვლევა სად ჩატარდა? ქალაქებში, რეგიონებში, ეთნიკურ ქალაქებში? ქალაქებში, ძირითადად ურბანულ რაიონებში ჩატარდა ეს კვლევა. ეს არის და ჩატარა გაეროს ქალთა ფონდ. ეს ხო, ანუ 60% ხომ ძალიან ბევრია. ჩვენ ხო გვახსოვს, ნუ როდის მოხდა ეს? 3 წლის წინანდელი ამბავია, ხო, როდესაც ზესტაფონში მეუღლემ თავის ცოლი ბაღში საჯაროდ მოკლა. ყოფილი ცოლი უბრალოდ. გახსოვთ ხო რამდენიმე ფაქტი იმას, რომ შესაძლოა მოსახლეობის ქალების კომენტარები, რომ დიახაც აბარა ეგონა. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად პრობლემა არის საზოგადოებაში. საზოგადოება მსხვერპლს ართანაუგრძნობს და ის, რომ საზოგადოება მსხვერპლს ართანაუგრძნობს, ეს არის დაბალგანვითარებული საზოგადოებების პრობლემა. იმიტომ რომ ჩვენ ისედაც სუსტები ვართ თვითონ, ანუ არა გვართ როგორც საზოგადოება კარგად განვითარებული და შესაბამისად ძლიერთან, ანუ მოძალადესთან ვახდენთ თავის იდენტიფიცირებას, ჩვენ ხომ ისედაც სხორფლი ვართ. ეს არის ძალიან მძიმე, თუმცა დაძლევადი. მე ვერ ვიტყვი, რომ სიტუაცია არის უკიდურესად მძიმე. ის არის, რა თქმა უნდა, მაგრამ იცვლება უკეთესობისკენ. პროგრესი თავისთავად ხადია გვაქვს, იმიტომ რომ პროცენტები, რომლებიც ამას ამბობენ დღეს, არის უფრო ნაკლები, ვიდრე იყო შარშან. თქვენ ახსენეთ ამ კვლევის შესახებ, რომელიც მართლაც საგანგაშოა, რა კეთდება იმისათვის, რომ ასეთი დამოკიდებულება შეიცვალოს საზოგადოებაში? იცით რა არის, მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში თავად ქალებმა თუ არ აქტიურეს და თუ არ იმოქმედეს, არაფერი არ მოხდება. ის, რომ ჩვენზე არ ძალადობენ, ეს არ ნიშნავს არაფერს. აი თუ სხვაზე, ჩვენს მეზობელზე, მეგობარზე, თანამშრომელზე, კოლეგაზე და ასე შემდეგ ძალადობენ და ჩვენ ამაზე ხმას ამოვიღებთ, ეს არის ერთადერთი ხსნა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ხა ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც ქალთა ფონდმა დააფინანსა და რომელიც ქალთა მიმართ ძალადობის გზების ძიებას ეხება, ასე თქვია ამ პროგრამას, ქალთა მიმართ ძალადობის დაძლევის გზები, შემოვერე მთელი კახეთი იმისათვის, რომ ძალადობის ფაქტები აღგვეწერა ჩვენმა ორგანიზაციამ, ასევე ტოლერანტობა და ადამიანის უფლებებთან ერთად, მთელი კახეთი. და ჩვენ მივდიოდით ოჯახებში არა როგორც უცხო ადამიანები, არამედ როგორც ახლობლები, ამ ჩვენმა ახლობლებმა გაგუშვეს, იმით მახლობლებმა და ვიცოდით, რომ ძალადობა ხდებოდა ოჯახში და ამ ფაქტების სასახწერად. პრაქტიკულად ყველები იყვნენ, აი რა ვითარება დაგხვდათ? ამას გეუბნები, არავინ არ თქვა, რომ ძალადობის სხვერპლია. მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ვიცოდით, რომ არის სხვერპლი, მათი ახლობლებისგან მქონდა ეს ინფორმაცია და იმიტომ მივედით და არა იმიტომ, რომ თქვა დაგვესიზა. ერთ-ერთი მიზეზი ის ხომ არ არის, რომ ქალებს არ აქვთ ფინანსური საშუალება, რომ მათ შემდგომში დამოუკიდებლად განაგრძონ ცხოვრება და ამის გამო იკავებენ, რომ გაასაჯაროონ და თქვან ეს ფაქტები? იცით რა არის, შესაძლებელია ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი მხოლოდ, ოღონდ არა ძირითადი, იმიტომ რომ გითხრათ, ახლა კაცებსაც არა აქვთ ფინანსური საშუალება, რომ ქალი უზრუნველყონ, ხო, ძირითად შემთხვევაში. შეიძლება კაცები ითმენენ ქალებისგან ძალადობას ამ შემთხვევაში ხოლმე. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სოციალური ფაქტორი არ არის ერთადერთი ფაქტორი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, სოციალურად დაცულ ოჯახებში სოციალურად წარმატებული ქალებიც ზოგჯერ ხდებიან ძალადობის მსხვერპლი. არ არის ეს მხოლოდ.
ეს არის ალბათ შიში, ალბათ საზოგადოებისგან. რისი შიში საზოგადოების? შიშის, რომ საზოგადოება ამას ვერ გაიგებს, რომ საზოგადოება დაძრახავს, რომ საზოგადოებას მათში ეჭვი შეეპარება, რომ ნუ შეიძლება კიდევ პატიოსნებაში შეეპარება, პატიოსნებაში, იმაში, რომ კარგ საქმე, ანუ აი იქნება და რა მოხდა ეხა, რატოცენდა ესე. გესმით ხომ? ეს არის ის, რაც აიძულებს ქალბატონებს урбанулат урбанул დასახლებებში, ანუ რაიონულ ცენტრებში და სოფლებში არ თქვან არაფერი ძალადობის შესახებ. ამ თემას დაადონ ტაბუ. დიახ, თქვან რომ ყველაფერი კარგად აქვთ, მაშინ როცა ყველა ვიცის ნათესაობა მეზობლებმა რომ სინამდვილეში იქ ძალადობა არის ნამდვილად. დიახ. ქალბატონ ბაია, რა არის ის მთავარი მიზეზი, რის გამოც ქალები თავს იკავებენ და არახმაურებენ ოჯახში ძალადობის ფაქტებს თქვენი ინფორმაციით? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. მთავარი მიზეზი შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი იყოს შიში. რა მოხდება თუ დღეს ვიტყვი და გავასაჯაროვებ იმას, რომ მე ვარ ძალადობის მსხვერპლი. რა მოხდება ხვალ? როგორი დამოკიდებულება ექნება ეშინია ქმრის, მამის, ან დედამთილის, ან ოჯახის ნებისმიერი წევრის, ვინც მასზე ახდენს ზეწოლას, ვინც მასზე ძალადობს. შეიძლება ხვალ უფრო დიდი ძალადობის მსხვერპლი იყოს და სწორედ ეს შიში განაპირობებს მის სიჩუმეს და მის სიდუმეს. აი, ამიტომ არის დადუმებული და ამიტომ არ ამბობს არაფერს. მაგრამ შესაძლებელია დღეს თუ არა ხვალ მაინც გაასაჯაროს და თქვას. მაინც შიშს გამოვიცხავ, შიში მაინც ყველაზე მთავარი ფაქტორია აქ და ხალხის საზოგადოების დამოკიდებულება, საზოგადოების არაგულგრილი დამოკიდებულება, იცით რა არის ჩემო კარგო, ამ პრობლემას არ აღვიქვამს საზოგადოება სრულად. არ გგონიათ რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც დღეს ჩვენ გვიდგას და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ძალიან ბევრი ამ თემაზე სასაუბრო. მარტო შიშსაც ნუ ჩავთავთ საქმეში, იცით რა არის? ალბათ მაინც და მაინც ყველაზე მაინც მნიშვნელოვანი თემა შიშთან ერთად ხომ გეუბნებით ისევ საზოგადოების აზრი, საზოგადოებისგან განკიცხვა. საზოგადოების დამოკიდებულება როგორი არის იმ ქალების მიმართ, რომლებიც ახმაურებენ ასეთ ფაქტებს? თქვენ თუ შეგიძლიათ რამე მაგალითი მოიყვანოთ ასეთი შემთხვევაში? არ ამართლებენ ქალის ამ საქციელს, რატომ გამოიტანა ოჯახის საიდუმლო გარეთ? რატომ თქვა თავისი პრობლემა გარეთ? უნდა მოითმინა ასეთი საზოგადოების დამოკიდებულება? საზოგადოება კი, უნდა მოითმინონ, უნდა დამალონ და რატომ, რისთვის? ქალბატონ ეკასთან გადავალ ერთი შეკითხვით, თუ შეიძლება. ქალბატონ ეკა, რატომ არ აღიქვამს საზოგადოება ამას სერიოზულ პრობლემად, ქალზე ძალადობას? რატომ არის მეორეხარისხოვანი პრობლემა დღეს, ვიდრე უმუშევრობა, ხომ თქვა, და სხვა პრობლემებიც? რატომ არის ესე ცალსახად და რატომ არ აქვს საზოგადოებისგან მასიური გამოხმაურება ამ თემას? ხო, ძალიან საინტერესო კითხვა სხვათაშორის. მეც სამ კითხვას ვსვამ ხოლმე ხშირად, აი რატო ხდება ესე, რომ თქვა უმუშევრობა არის სერიოზული პრობლემა, ოჯახში ძალადობა, ქალებზე ძალადობა, ბავშვებზე ძალადობა არ არის პრობლემა. თქვენ ფიქრობთ რომ არ არის სერიოზული პრობლემა ეს? ასე არ დგას დღეს წესრიგში? მე მგონია რომ ეხა დაიწყო საზოგადოებამ, აი ძალიან ცოტა ხანია გაცნობიერება, რომ ქალზე ძალადობა და ოჯახში ძალადობა ნიშნავს დანგრეულ ფსიქიკას ბავშვებისას. ნიშნავს განადგურებულ ადამიანებს, რომლებიც არაფერს ღირებულ ცხოვრებაში, ვერაფერს ღირებულს ვერ გააკეთებენ. იმიტომ რომ ასეთ ოჯახში გაზრდილი ბავშვები ან თვითონ ხდებიან მოძალადები, ან მსხვერპლი. ანუ რაღაცა თუ დიდი ძალისხმევა არ დახარჯეს საკუთარი თავის გამო. რაიმე კვლევა თუ ჩატარებულა, როგორ აისახება ოჯახში ძალადობის ფაქტები ბავშვების ფსიქოლოგიაზე და მათ შემდგომ განვითარებაზე? იცით რა, ხა მე რომ გითხრათ რომ ამ კვლევას ვიცნობ, მე ამ კვლევას არ ვიცნობ, მაგრამ შემიძლია, აი დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს აუცილებლად აისახება ბავშვებზე, იმიტომ რომ აი პრაქტიკულად ყველა შემთხვევა ძალადობის, ეს არის არამხოლოდ ქალებზე ძალადობა, ეს არის ოჯახის ნებისმიერ წევრზე ძალადობა, ვინც ძალადობას შეესწრო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა მიიღო ამისგან სტრესი, ვინც კი ამ ძალადობას შეესწრო. ეს არის, აი როგორ გითხრათ, ახლა ფსიქოლოგებში ეს არის აი საკითხი, რომელიც კამათსაც არიწოს, რომ ეს ნამდვილად ასეა და თუ ძალადობის უშუალო მსხვერპლს სჭირდება რეაბილიტაცია, ასევე სჭირდება ოჯახის წევრებსაც რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ისინიც არიან პრაქტიკულად პირდაპირ მსხვერპლი ძალადობის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ქალზე ძალადობა ნიშნავს, რომ საზოგადოება უბრალოდ არ არსებობს. მას არ აქვს ფუნდამენტი, რაზეც დაშენდება.
ძალადობა ქალებზე არის, აი იცით როგორ როგორ გითხრათ ახლა, ჩვენ საზოგადოება ვართ, რომელიც ვითარდებით. შეიძლება 10 წლის წინ უფრო ნაკლებად განვითარებული ვიყავით, 5 წლის წინ უფრო მეტად ვიდრე 10 წლის წინ განვითარდით. ეხა იქავარ სადაც ვართ, ნელ-ნელა ვითარდებით. ოღონდაც ჩვენ ეხა დავიწყეთ ჩვენ საზოგადოებაში გაცნობიერება, რომ ქალებზე ძალადობა ეს არის ის, რაც საზოგადოებას უბრალოდ სპობს. Თუ არ შეიქმნა კლიმატი, სადაც ძალადობა მოძალადე იქნება დაგმობილი, ვერავინ ადამიანი, ვერც ერთი ადამიანი ვერ გააიდენტიფიცირება საკუთარი თავის მოძალადესთან, ვერ მოახდენს, იმიტომ რომ ეს იქნება სამართლიანი საქციელი. უბრალოდ არც კი ვიცი საზოგადოებას განვითარება უწერია თუ არა ასეთ შემთხვევაში. იმიტომ რომ თუ საზოგადოებაში ვარსებობთ ჩვენ, სადაც მოძალადე მამაკაცი მაგალითად სოლზე ოჯახში ასე შემდეგ ითვლება კარგ ტიპად, ვინ თვლის კარგ ტიპად? არის ასეთი სტერეოტიპი დღეს? თქვენ ახსენეთ ასევე, რომ სხვადასხვა რეგიონებში ქალები არ ლაპარაკობდნენ ამის შესახებ. მთავარი მიზეზი რა იყო? თქვათ, სწხვენოდათ ოჯახის წევრების, მეზობლების სწხვენოდათ, თუ თქვათ, თქვენთან კონტაქტი უჭირდათ? სხვადასხვა მიზეზი იყო. ზოგ ჩვენთან კონტაქტი გაუჭირდა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დობის ფაქტორი რამდენადი იყო? ხო, დობის ფაქტორი, ანუ ეხ ჩვენ არ მისულართ ქუჩიდან. ანუ ჩვენი ორგანიზაციები და არ გითხავს, რომ ეხა გამარჯობა ჩვენ ამ ორგანიზაციიდან მოვედით და თუ შეიძლება მოგვიყევით თქვენი ძალადობა, რო ხდება. ეხა თავისთავად ცხადია, რომ ეს აბსოლუტურად არანაირ შედეგს არ გამოიღებს. ჩვენ ძალიან დიდხანს ვიმუშავეთ, მოვნახეთ საერთო ახლობლები, საერთო მეგობრები და ასე შემდეგ, თითქმის ყველასთან, ვისთანაც მივედით ოჯახში და მივედით აბსოლუტურად რეკომენდაციით, რომ როგორც ანუ ჩვენი მისი ისა ვართ, ესა ვართ და ასე შემდეგ. სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა იყო. ანუ ერთ-ერთ ოჯახში, სადაც აი როგორ გითხრათ ახლა, ჩვენ მივედით, იმიტომ რომ მისმა უახლოესმა ადამიანმა გითხრა, რომ არის ადამიანი ძალადობის ხორბლი. რომ ის არის გაქცეული სახლიდან უკვე მერამდენედ, თავისი ქმრის ძალადობისგან მშობლებს აფარებს თავს. და მივედით მშობლებთან, მოთხარით მის ახლობლებს რაღაც. ეს იგი ქალმა გითხრა, რომ ნეტა ყველა იყოს, ყველას ქონდეს ისეთი ოჯახი, როგორც მე მაქო. მე მგონია, რომ ეს არის ოჯახის ამ შემთხვევაში, ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ ქალს ოჯახის სწხვენოდა. ანუ წარმოიდგინეთ, როგორი მანკიერი ჯაჭვია. ის დაბრუნდა ოჯახში, თავისი მშობლების ოჯახში, გარშემო თავისი მშობლების მეზობლებმა თქვეს, რომ უი, დაბრუნდა, ქმარმა გამოაგდო, თუ თვითონ წამოვიდა, სცემდა, ანუ დაიწყო ლაპარაკი ამ თემაზე, გესმით? ერთ ქალს არასოდეს არ შესწევს ძალა დაუპირისპირდეს ამდენ ადამიანს, მათ შორის მათ ახლობელს. დიახ. ხო და არავინ არ აღმოჩნდა იქ გარშემო ისეთი მის თემში, რომელიც ეტყოდა, რომ ნუ გეშინია, ჩვენ შენს გვერდზე ვართ, აი ეს არ არის სწორი, არ უნდა სცემოს, არ უნდა იძალადოს. ესეთი ადამიანი არავინ არ აღმოჩნდა. როცა ჩვენ მივედით, ჩვენ ხო არ ვიყავით მათი მეზობლები, ჩვენ ხო არ ვიყავით იმ თემის წევრები. ჩვენ ვიყავით ადამიანები, რომელიც სხვა რაიონიდან მივედით, სხვა და ის იქ რჩებოდა, ხო? ან ქვართან უნდა დაბრუნებულიყო. ამასობაში ქმრის გარო გამოიქცა, იქაც ხო დაიწყო, ნა ეს არის, რა ვერ მოითმინა ერთი რან. გესმით, ეს არის მანკიერი ჯაჭვი, რომელიც იწყებს მოქმედებას მაშინვე. თავის ახლობლების, მეგობრების, ოჯახის წევრების ჩათვლით. ეს ჯაჭვი უნდა გაწყდეს, სადღაც უნდა გაწყდეს. ამიტომ ვამბობ მე, რომ ჩვენი პრინციპში ამ ჩვენი პროექტის მიზანიც ამ სიტუაციაში არის ეს, რომ ანუ უფრო მეტი ინფორმაცია შევიტანოთ, რომ ანუ შესაძლებელია ნაბიჯ-ნაბიჯ, ნელ-ნელა შესაძლებელი არ უნდა გაჩუნდე, შენ თუ არ ხარ ძალადობის მსხვერპლი, სხვას დაუჭირე მხარი, ვინც არის. დიახ. ქალებს უკან ოჯახში არიღებენ ხოლმე, იციან მშობლებმა, რომ არიან ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ სხვენიათ მეზობლების, ახლობლების, რომ დაზარალებული მიიღონ სახლში. თუ არის, თუ ხდება ასეთი ფაქტები ეთნიკურ უმცირესობით დასახლებულ სოფლებში? მე სადაც ვცხოვრობ, იქ არასდროს არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, მაგრამ ფიქრობ მაინც ხალხის რეაქციის შემდეგ რა მოყვება ამას, რომ შობელმა დაიბნოს თავისი შვილი, რომელიც უკვე ამ შემთხვევაში არის მსხვერპლი, მასზე განხორციელდა ძალადობა. მაგრამ რატომ, აი ეს შეკითხვა არის, რატომ არ ღებულობ იმას, როგორიც არის ისეთი, რატომ არ უცხადებ მას სოლიდარობას, რატომ არ უჭერ მხარს? ან
ეს შეკითხვა ყოველთვის ტრიალებს, რატომ დუმხარ დღეს თუ შენი შვილი მაგალითად მოგივიდა თვალჩალურჯებული ხარ შეიძლება მოგივიდეს უარეს მდგომარეობაში რატომ ითმენ შენ მშობელი ხო შეიძლება რომ ხვალ შენც იყო არა ძალადობის მსხვერპლი აი საქმე სწორედ ეს არის მე იცით რა მაინტერესებს კიდევ რამდენად იციან ქალებმა ეთნიკური უმცირესობის დასახლებულ სოფლებში როგორ უნდა დაიცვან თავი ვის უნდა მიმართონ იმიტომ რომ ხშირად ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებისგან გვესმის რომ ჩავედით და მათ არ იცოდნენ არაფერი როგორ შეიძლება თავი დაეღწიათ ამ ძალადობისგან რა ხდება თუნდაც იცოდნენ არ იცოდნენ იმიტომ რომ არ ქონდათ ინფორმაცია და ინფორმაციის წყარო. წინა თვეში ქალბატონი ეკა თავის ჯგუფთან ერთად იყო ჩვენთან ჩამოსული და საერთოდ არ იცოდნენ რა თემაზე იქნებოდა ლაპარაკი და რა იყო ძალადობა და ისჯებოდა თუ არა ეს კანონით. ეს არავინ არ იცოდა. არც ის მე პირადადაც არ იცოდი რომ არსებობდა ორგანიზაცია რომელიც გვედგა გვერდში, რომელიც გვიცხადებდა სოლიდარობას, რომელიც გვაძლევდა იმის მაგალითს რომ ვაკეთოთ სიკეთე. ეს არ არის ცუდი. თუ შენ გესმის რომ ვიღაცას ცემენ და შენ შესაძლებამის ორგანიზაციაში რეკავ, ეს არ არის ცუდი და ეს არ არის სხვის საქმეში ჩაჭრა. შენ მის სიცოცხლეს იხსნი იმ მომენტში, მის ჯანმრთელობას, მის ფსიქოლოგიაზე ზრუნავ ელემენტარულად და ეხლა დღეს შეიძლება ქალაქშიც იყოს, იცი, და განვითარებულ მხარეებში და რეგიონებშიც იყოს ამის პრობლემა და არ იცოდეს ძალიან ბევრმა და სადღაც არ შეხალ აპარაკი ეთნიკურად უმცირეს სოფლებში, სადაც ეს ხალხის მოსახლეობა არ არის დაინტერესებული, ნეტა ვის მიმართოთ, რომ ჩვენზე ძალადობა განხორციელდა, ნეტა ვის გავაგებინოთ, მაგრამ რაც სემინარი ჩატარდა ჩვენ სოფელში, იცი, იქ დამსწრე საზოგადოება ეკაც დამეთანხება აქტიურად ჩაება თემაში, ამ თემაში და აქტიურად განვიხილეთ ეს თემა. და ძალიან ბევრმა გამოხატა იმის სურვილი, რომ აი დაუდგებით გვერდში იმ ხალხს, ვისაც უშუალოდ ხორციელდება ძალადობა, შესაბამისად. თქვა რომ უკაცრავად რომ შეგაწყვეტინეთ, ბაია, წიწკან ანცერის ქალები არიან ძალიან აქტიური, ძალიან კარგი, აი იცით როგორი პოზიტიური გარემოდან ხვთა, ანუ აი დაგხვთა ჩვენ და ტოლერანტობას. ესე იგი, აი პრაქტიკულად მათ ანუ რაღაცა ანუ რაც ბროშურები რაც დავარიგეთ. აი პრაქტიკულად ყველანი ადამიანი აი ეს ქალბატონები უცფათ მობილიზდნენ და აი სრულად დარწმუნდნენ. დავეთანხმები ეკას. იცით რა არის ამ საკითხს არ გაემიჯნა ზოგი რომ ყოფილიყო არ შემოვიდოდა კონტაქტზე საერთოდ არისაუბრებდა ამ თემაზე და ეტყოდა მე არავარ ძალადობის ხერფი და ეს ხვისი პრობლემაა და გვერდზე მაგრამ ეკა დამეთანხმება ჩვენი 10 თუ 15 ადამიანი ვიყავით ყველამ ერთიანად თქვით არა ყველამ ერთიანად დავადეთ აი ამ თემას კითხვით ნიშანი რატომ ხდება ძალადობა რატომ ვართ ესეთ მდგომარეობაში და რატომ აქამდე არ ვიცოდით იმიტომ რომ საზოგადოება არანაკლებად ყურადღების ცენტრში აქცევს ამ საკითხს მე ვფიქრობ და თუ დღეს გადაცემაში სულ საზოგადოებას უაბრალებთ მართალია ეს წორი მიდგომა კიდევ სხვა რამეში ხომ არ არის საქმე ძირითადად ის რომ ადამიანებს მე გეტყვით ძირითადად ის რომ ადამიანებს უჭირთ ამ თემაზე საუბარი ეს რა თქმა უნდა საზოგადოების პრობლემაა იმიტომ რომ საზოგადოება ქმნის ტაბუებს რომელიც აკავებს ამ სტერეოტიპებს და სტერეოტიპებს რა თქმა უნდა საზოგადოება ქმნის ამას და ეს გარკვეულწილად საზოგადოების პრობლემა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მთავრობის ვალდებულება იმუშაოს იმაზე, რომ ეს სტერეოტიპები არ იყოს. აი როგორ უნდა იმუშაოს ხელისუფლებამ რა რეფორმები უნდა გაატაროს იმისათვის, რომ ეს სტერეოტიპები აღარ იყოს. ეს არის საგანმანათლებლო პროგრამების სკოლაში, შემდეგ ეს არის საგანმანათლებლო პროგრამები პედაგოგებისთვის სპეციალურად ამნიშნეთ ძალადობის წინააღმდეგ. შემდეგ ეს არის ძალიან ბევრი რამ, ნუ ასე ვთქვათ, რეპრესია 2012 წლის მაისიდან მას შემდეგ რაც სისხლის სამართლის კოდექსით დაჯერდა ის გახდა ოჯახური ძალადობა. იმის შემდეგ კანონმდებლობაში ამ კუთხით, ასე ვთქვათ, სამართალდაცვითი კუთხით ბევრი რამ კეთდება. პოზიტიური. განათლების სამინისტრო არ არის საკმარის განათლების სამინისტრო არის აი როგორ გითხრათ რა. ეხა არის ძალიან კარგი ამბავი ის რომ უმცირესობების რეგიონში დაიწყო ტრენინგები მასწავლებლებისთვის. დიახ. ეს კარგია. ოღონდაც ხო ხვდებით მარტო უმცირესობები არ არის ეს მთელი საზოგადოების პრობლემაა სრულად საზოგადოების პრობლემა ამიტომ სკოლას განათლების სამინისტროს მიუწვდება ხელი საგანმანათლებლო პროგრამებზე მიუწვდება ხელი მას შეუძლია ბიუჯეტიდან მოითხოვოს ფული დააფინანსოს სპეციალურად საგანმანათლებლო პროგრამები უფროს კლასელთათვის როგორც გოგოებისთვის ისე ბიჭებს ამ მიმართულებით რას ნიშნავს ეს ასევე მასწავლებლებისთვის რომლებიც გადამტანი არიან ინფორმაციის
და ეს არის ის რაც სტერეოტიპის დაგრევაში დაეხმარება გარდა ამისა მოძალადეები ასევე ეს პარალელურად ხდება ეს ყველა მოძალადეები უნდა ისჯებოდნენ ძალიან მკაცრად ძალიან მკაცრად ძალიან მკაცრად როგორ იცით რა არის ნახეთ როგორი სიტუაცია რო ავიღოთ ახლა ჩვენ თუ გახსოვთ ილეონის უნივერსიტეტში რო დიახ ლექტორი რო ლექტორი რო მოკლა ამ ქალმა ქალბატონმა რამდენჯერმე მიმართა პოლიციას რომ ავიტროვებენ დიახ და პოლიციამ პრაქტიკულად არანაირი ზომები არ მიიღო ჩემი ქმარი მემუქრება რომ მოკლაო და არანაირი ზომები არ მიიღო სამ მართლა არ მოკლა ის სწორედ ამას ვამბობ ანუ პოლიციაც უნდა გახდეს სენსიტივ, ან უნდა იქახდეს მგრძნობიარე ქალების. გაითავისოს ეს პრობლემა. ანუ არ უნდა იყოს ისე, რომ ანუ ორდერი გამოუწერეთ და მორჩა. ეს უნდა იყოს ძალიან მგრძნობიარე. განცხადება რომ შემოვიდა, უნდა დაინტერესდნენ. არიან ისინი გადამზადებულები, უტარდება ტრენინგი, როგორ უნდა მოიქცნენ ამ შემთხვევაში, როცა ოჯახში ძალადობის ფაქტები ხდება. თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი მაგალითი, თუმცა კახეთში ბოლო 2 წლის განმავლობაში რამდენიმე ოჯახში ძალადობის ფაქტი მკვლელობით დასრულდა, სადაც ასეთი ფატალური შემთხვევა არ იყო, ფაქტობრივად რეაგირება არ მოყვა. კი, იმიტომ რომ მანამდე ეს მკვლელობა ხო უცბად არ მოხდებოდა, ხო, და თქვენ ხომიცით რომ არ მოხდა, თქვენ აშუქებდით ამას და აქტიურად ხო? ეს დაიწყო რაღაცა პროცესით. იქ საზოგადოებამ წაუყრო, იქ მეზო, იქ პოლიციამ ყური არ გააპარტყუნა. იქ და შემდეგ ეს ხდება, ესეა. ანუ უცბად არავინ არავის არ კლავს. გესმით? ოჯახში ესე არ ხდება, ეს სისტემატიური პროცესია, დიდხანს გრძელდება და შემდეგ თავდება იმითი, რითიც ფატალური შედეგი. სამწუხაროდ ისე არ მოწყობილი, რომ ფატალური შედეგი სანამ არ დადგება, არავინ არ იმჩნევს ამ პრობლემას და ბევრი ფატალური შედეგი დადგა ამ რეგიონში და სხვა რეგიონებში თან ახლა ჩვენ ამ რეგიონზე ვსაუბრობთ ამ რეგიონშიც და იმიტომ არის ახლა აი წინა გადაცემაში ჩვენ ყავდა პოლიციის რამდენიმეს თქვა რომ ნუ ანუ აი პოლიციელები ხარ არიან უფრო მობილიზებული ვთქვათ გაიარეს ტრენინგები და ანუ ისინი ცდილობენ რომ ახლა ანუ უბნის ინსპექტორის ინსტიტუტია თუმცა მე მაინც ვთვლი რომ მაქვს ესეთი ანუ აი ამ დაკვირვებით ამ ჩემ პროექტის ფარგლებში რომ ეს არ არის საკმარისი. დიახ. პოლიცია კიდევ უფრო მეტად მობილიზე. ის მუდმივად მას მუდმივად უნდა ყავდეს კონტროლზე მსხვერპლი. დიახ. როდესაც ქალებზე ფსიქოლოგიური ზეწოლა სახდენენ, აი ამ შემთხვევაში სამართალ დამცველებს რა ბერკეტი აქვთ იმისათვის, რომ მოძალადე შეაკავონ. მე უნდა ვთქვა, რომ ფსიქოლოგიური ზეწოლა ზუსტად ისეთივე ტიპის ზეწოლაა. როგორც ფიზიკური, უბრალოდ ამისგან ასე ვთქვათ, ფიზიკურად და დალუჟებები არ არის. თუმცა ვიწროვებენ ქალებს, არ უშვებენ მშობლებთან, არ უშვებენ ქუჩაში, სიტყვერაჩეულ არჩევენ. ფსიქოლოგიური ზუსტად იგივეა. უბრალოდ ახლა ფიზიკურად არ გეტყვით, დალუჟებული არ არის. თორე სისტემატიური შეურაცხყოფა, სისტემატიური დამცირება, შეზღუდვა მისი ეს არის ზუსტად ისეთივე ძალადობა, როგორც ფიზიკური ძალადობა. დიახ, მაგრამ ქალა როგორ უნდა დაამტკიცოს, რა ფაქტებით უნდა დაამტკიცოს, რომ მასზე ფსიქოლოგიურად ძალადობენ? რა შეიძლება ითქვით, კანონში ოჯახური ძალადობის შესახებ მუხში წერია. შემდეგი რა? თუ, ანუ, იქ არ არის რომ შენ ეს უნდა დაამტკიცო. თუ სხვერპლმა განაცხადა, რომ მან განიცადა სულიერი ტკივილი. დიახ. როდესაც მას ანუ კი ანუ ტკივილი გა სულიერი ტკივილი განიცადა. ანუ ეს არ არის მარტო ის. ანუ როდესაც უთანხმოებასთან კი არა გვაქვს საქმე, როცა ფსიქოლოგია მუდმივ დამცირების მსხვერპლი ხდება. მუდმივი შეზღუდვის მსხვერპლი ხდება. გესმით და როცა ეს გადადის რაღაც ტანჯვაში, განიცადა სულიერი ტკივილი, ტანჯვა მორალური. ამ შემთხვევაში პოლიცია სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება ეს ფსიქოლოგიური ძალადობა, სოციალური ძალადობა. ისჯება, მაგრამ როგორ უნდა დაამტკიცოს ქალბატონს? საწყირო არის მეკითხვით. ეხლა ვინც ჩვენ გვისმენს იმ ქალბატონებს, მინდა ვთქვა, თქვენ არ გჭირდებათ ამისთვის დაამტკიცება. თქვენ უნდა განაცხადოთ ამის შესახებ. უნდა მიხვიდეთ პოლიციაში ან დარეკოთ პოლიციაში და განაცხადოთ. და შემდეგ უნდა შეძლოთ, მესმის ძალიან ძნელია. მაგრამ უნდა შეძლოთ დაძლიოთ შიში და დარჩეთ თქვენს პირველ ჩვენებას.
იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც განაცხადებენ და შემდეგ უარყოფენ. დიახ, რა თქმა უნდა. აი როცა პოლიცია გამოწერ შემაკავებელ ორდერს, როდესაც დაიწყება საქმე ფსიქოლოგიურ ძალადობაზე, შემდეგ მიდის აი მთელი ოჯახური ინსტიტუტი ერთვება, ყველა ერთვება ამაში. იმის მშობლები, ამის მშობლები, იმის მეგობრები, ამის მეგობრები, ნათესავები, ახლობლები, რა გინდა დააჭერნო გინდა, ჯარიმები რამ ხელას ისა ისევ ჩვენი გადასახდელი იქნება, ზარალი ჩვენ მოგვადგენთ ციხეში რომ იქიდან რომ გამოვა რას გიზამ და ქალი უარსამოს თავის საჩივარს. ამიტომ ამბობ რომ თუ ქალბატონებს ეყოფათ ძალა, არ შეეშინდებათ და წერტილს დაუსვამენ ძალადობას, რასაც ქვე ფსიქოლოგიურ ძალადობა და რომელიც ზოგჯერ ფიზიკურ ძალადობაზე მძიმეა, მე უნდა ვთქვა რომ ეს შედეგს გამოიღეს. უბრალოდ ამას ძალისხმევა ჭირდება და საზოგადოების დახმარება ჭირდება. შესაბამისად, იმიტომ არის არა მხოლოდ 116 112 ცხელი ხაზი, სადაც შეუძლიათ დარიგო. იმიტომ არის ჩვენი ორგანიზაცია, სხვა ორგანიზაციები, ქალთა ფონდი და ასე შემდეგ, რომ ამ პროცესში თუ მას დახმარება დაჭირდება, თუ ის მოითხოვს შველას, ჩვენ მას დახმარებით. ქალებს რა გარანტია აქვთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ისინი განაცხადებენ, შემდგომში იქნებიან დაცულები, რომ მათი უსაფრთხოება იქნება დაცული, რომ მათ ჩაუტარდებათ რეაბილიტაცია? სწორედ რეაბილიტაციაზეც მინდა კითხოთ, რამდენად მუშაობს? უნდა გითხრათ, რომ რეაბილიტაციის კუთხით საქმე გვაქვს რთულად. ზიმეთ შეიძლება ითქვას. რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფო რესურსი ამაში არის მინიმალური, სრულად მინიმალური. დახარჯული სოციალური აგენტები, ფსიქოლოგები არიან ძალიან ცოტა. აი პრაქტიკულად ნუ შეგვიძლია შევთვალოთ რომ არ არიან, იმიტომ რომ ხა მათი მომსახურებით სარგებლობა არის, არ ვიცი, ძართული, იმიტომ რომ ძალიან ცოტაა ეს ხალხი და მათ ყავთ უამრავი ადამიანი მისახედი და ვერ აუდის ამას. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს გვაქვს ჩვენი რესურსით შექმნილი ეს სამსახურები, რომელსაც ასევე ვეხმარებით, მაგრამ ხომ გესმით, არასამთავრობო ორგანიზაციები ვერ იკისრებენ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს როლს. ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ იქ, სადაც თქვა სახელმწიფო ვერ გაწვდება. ჩვენ ვერ გავწვდებით და სახელმწიფოს მაგივრად ვერ ვიმუშავებთ ვერსა. ეს სახელმწიფო უნდა გააკეთოს. რეაბილიტაციის პროგრამები უნდა შექმნას სახელმწიფო. ისევე როგორც კიდევ ერთხელ ვამბობ, თავშესაფრები აუცილებელია, კეთილმოწყობილი თავშესაფრები, რომელიც სახელმწიფო უნდა შექმნა, სადაც ამ ძალადობის ქალბატონებს გადაიყვანენ, სადაც ისინი ერთითვე დარჩებიან, შვილებთან ერთად წავლენ იქ და მათზე იზრუნებს სახელმწიფო, ვიდრე უსაფრთხო გარემო არ იქნება ამ ქალბატონისთვის. დიახ, ქაოტონა ეკა, მთავარი მიზეზი, რის გამოც ქალები ითმენენ ამ ძალადობას, არახმაურობენ, სწორედ ეს ხარვეზები ხომ არ არის, რომ მათ არ აქვთ იმედი, რომ დაცულ იქნებიან, არ აქვთ იმედი, რომ მათ ვიღაცა ან რომელიმე დაწესებულება თუნდაც ერთითვე შეიფარავს, რომ მათ არ აქვთ იმედი, რომ ვინმე იზრუნებს მათზე როგორც ფსიქოლოგიურად, ისე ფინანსურად? კი, ესეც არის. ოღონდაც მე უნდა ვთქვა, რომ ვიდრე ქალბატონები ფიქრობენ, რომ ფსიქოლოგიურად ან ფინანსურად ზრუნვის გამო მათ შეუძლიათ მოითმინონ ძალადობა, ისინი მუდმივად იქნებიან ძალადობის. არა მარტო ისინი, არამედ მათი შვილებიც. როგორც კი ისინი გადაწყვეტენ, რომ წერტილი დაუსვან მათ ცხოვრებაში ძალადობას, ფიზიკურს, ფსიქოლოგიურს, ფინანსურს, ყველანაირ ძალადობას, მათ მე ვერ ვიტყვი რომ უცბად მოგვარდება მათი პრობლემები და ვერავის ვერ მოვატყუოთ ახლა ნამდვილად, მაგრამ მათ გაუჩნდებათ შანსი ითხოვონ დახმარება და მიიღონ ეს დახმარება. არ არის ერთმნიშვნელოვანი რომ აი ესე უცბად მიიღებენ დახმარებას და აი უცბად კეთილი ფერებით აივსება მათი ცხოვრება. მათ მოუწევთ თავიანთი ცხოვრებისთვის ბრძოლა. მაგრამ ეს ღირს ამათ. იმიტომ რომ მათ ყავთ შვილები, რომლებიც ასევე ზარალდებიან ამის. ანუ თავიანთი თუ თავიანთი თავის არა, თავიანთი შვილების დასაცავად ღირს ბრძოლა. ნამდვილად. ხშირად ქაოტონებია ქალები ამბობენ, რომ იმიტომ ვითმენ ამ ძალადობას, რომ მყავს შვილები, არ ვიცი როგორ წარიმართება მათი ცხოვრება, არ ვიცი ფინანსურად დამოუკიდებლად როგორ უზრუნველყო ისინი. არის ეს გამომართლებელი? არა. არა. მე მაინტერესებს იმ ქალბატონებს, აქ რომ ყავდეს სტუდიაში უშუალო ძალადობის სხვეპლი, მე დავსვათ ერთ ასეთ შეკითხვას.
როცა შენ ამას ითმე და შენი შვილი ხედავს ყოველდღიურად წივილი კივილი ცემა, როგორ ის გაიზრდება ის? ჯერ მის მომავალზე ნუფიქრო, მის ბავშვობაზე იფიქრე, მის ფსიქოლოგიაზე იფიქრე, მის გონებრივ განვითარებაზე იფიქრე, ყოველდღიურად რომ ხედავს ბავშვი ამ მდგომარეობას, ოჯახში რა სიტუაცია, ის როგორ გაიზრდება, რომელ მომავალზეა ლაპარაკი? შეიძლება ისიც გახდეს მოძალადე მომავალში. რა თქმა უნდა, ეკან სწორედ ძანა, ან მოძალადე, ან მსხვერპლი. ის არ გამოვა ჩამოყალიბებული და გონიერი და გონება გახსნილი ადამიანი, მე ბოდიში გიხდით ესეთი ცუდი შეფასებისთვის, მაგრამ სრულიად სხვა ადამიანი გაიზრდება, როცა ადამიანი ხედავს როგორ გარემოში იზრდება, მაგალითს ღებულოს შვილები, მაგალითს ღებულოთ მშობლებისგან, ხო? არ შეიძლება. როგორ უნდა იფიქრო იმაზე, დღეს შენ ხარ ძალადობის მსხვერპლი, შენ ხვალინდელ დღეზე არ უნდა იფიქრო, როგორ არ უნდა იფიქრო, არ უნდა იფიქრო შენი შვილი ხვალ როგორ მდგომარეობაში დაგხვდება. იქნება ხვალ შენი შვილი იყოს ანალოგიური ძალადობის მსხვერპლი. ის როცა მოძალადე შენზე ძალადობს, მან შეიძლება ხაზი გაუსვას იმას, რომ ის შენი შვილია და პარალელურად შენთან ერთად მასაც მიაყენოს შეურაცხყოფა და ცემოს და უბრალოდ მე ამ თემაზე ვამახვილებ ყურადღებას. და ერთი შეკითხვა მაქვს ქალბატონ ეკასთან. თქვენ ახსენეთ თავშესაფარი, სადაც გადაყავთ დაზარალებული ქალბატონები. მუშაობენ თუ არა ამ ქალბატონებთან თავშესაფარში ფსიქოლოგები და აძლევენ თუ არა რჩევებს, რომ იქიდან გასვლის შემდეგ როგორ შეიძლება წარიმართოს მათი ცხოვრება? რეაბილიტაციაზე. რეაბილიტაციის კურსის გადიან თქვენ ბძანეთ. ფსიქოლოგებთან ერთად გადიან რეაბილიტაციის კურსს. აი შეკითხვა. უნდა თქვა, რომ ესე იგი ის ცენტრები რეაბილიტაციისას უბრალოდ თავშესაფრები, რომლებიც არის, ძალიან მცირე, მაგრამ არის, ის არის საკმაოდ მოწესრიგებული. იქ არის ასევე ფსიქოლოგიის დახმარება, ექიმის დახმარება, სოციალური აგენტი. რამდენია ეს ასეთი თავშესაფარი და კახეთში რა მდგომარეობაა? კახეთში არ არის კარგი მდგომარეობა, უნდა ვთქვა პირდაპირ, იმიტომ რომ ქალთა რეაბილიტაციის ან თავშესაფარი უნდა გახსნილიყოს სამწუხაროდ, არ ვიცი ახლა მდგომარეობაში გაიხსნა თუ არა. თბილისში არის ასეთი ცენტრი, კარგი უზრუნველყოფილი კეთილმოწყობილი ცენტრი, 15 კაციანი ცენტრი არის, სამი ცენტრია ესეთი, ოღონდ ეს არის ზღვაში წვეთი. ძალიან ცოტა. ეს არის პირდაპირ გეუნები ზღვაში წვეთი და ისეთი სტაციონარები, სადაც ქალბატონებს შეეძლებათ ერთი თვე, ორი თვე იცხოვრონ ოჯახებთან ერთად, არის მხოლოდ თბილისში. ალბათ უფრო მეტი რესურსი უნდა ჩაიდოს, უფრო მეტად მობილიზებული უნდა გახდეს საზოგადოება, ჩვენ ადამიანები უფრო მეტად უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით. ყველაზე მთავარი არის ეს, ერთმანეთის მიმართ სოლიდარობა. ერთიანი ველის შექმნით რაღაცა შედეგამდე მივალთ. შეიძლება დღეში 100 ალბატონი რომ არის ძალადობის მსხვერპლი, ჩამოვიდეს 50-ი ან ჩამოვიდეს 70-ი. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია. ერთიანი ველის შექმნით, ერთმანეთის გვერდით დგომით, ზარით დახმარებით, ყველა დგას ჩვენს გვერდით. არის ორგანიზაცია, რომელიც ზრუნავს ჩვენს უფლებებზე, რომ დავიცვათ ჩვენი უფლებები. არის ორგანიზაციები, რომლებიც გვეხმარებიან, რომ გავასაჯაროვოთ ეს ფაქტები. ნუ ვდუმართ, ჩემო ძვირფასო ქალბატონებო, ვინც გვიყურებთ დღეს ჩვენ, მინდა ყველას მოგიწოდოთ. დღეს თქვენი ცხოვრებას, თქვენი ცხოვრების მთავარ ფაქტორს განაპირობებს შიში, როცა თქვენ არ ამბობთ თქვენს პრობლემას. ხვალ შეიძლება თქვენმა შიშმა მიგიყვანოთ ფატალურ შედეგამდე. გამოდით საჯაროდ და განაცხადეთ თქვენი პრობლემა. ეკამ სწორედ ბძანა, ერთი ზარით და ერთი აგენტის მისვით ეს პრობლემა არ გადაწყდება, მაგრამ ხვალ და ზეგ თქვენ აუცილებლად გექნებათ შედეგი. აუცილებლად გაითვალისწინეთ, ძალიან გთხოვთ, თქვენს გვერდით გარს მთელი საზოგადოება, სახელმწიფო აგენტები, ყველა. თქვენ ერთი ზარით საკმარისია იმისთვის, რომ თუნდაც ერთი და ორი დღით ეს თქვენი პრობლემა მოგვარდეს. ქალბატონო ეკა, თქვენ ისაუბრეთ პრობლემის მოგვარების გზებზე, მაგრამ ახლა რომ შეაჯამოთ დეტალურად, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ოჯახში ძალადობის ფაქტების შესამცირებლად? პირველი, ესე იგი, აი ესე რომ გავაკეთოთ, ვილაპარაკეთ, ესე იგი, მთავრობა და საზოგადოება, ანუ ორივე კუთხით არის სამუშაო. ორივე კუთხით არის სამუშაო და ორივე კუთხით ძალიან ძიმე სიტუაცია გვაქვს. მთავრობის ამოცანა არის, ანუ მთავრობამ უნდა გააკეთოს შემდეგი რამ. პირველი, ეს არის საგანმანათლებლო პროგრამები ძალადობის წინააღმდეგ ოჯახში, უფროს კლასელებისთვის, პედაგოგებისთვის, სტუდენტებისთვის, ანუ აი ყველგან, სადაც სკოლებიდან ამისი დაწყება, ეს არის საუკეთესო საშუალება და პედაგოგებისთვის, იმიტომ რომ ის ყველაზე ბევრია, ხო? მეორე საკითხი, ეს არის კარგი თავშესაფრების მოწყობა და ამის გაკეთება ყველგან, რომ ყველა მოძალადე იმედი, რომ ყველა მოძალადე მიცოდეს, რომ ქალბატონებს აქვთ თავშესაფარი ძალადობის შემთხვევაში, რომ ისინი თუ განაცხადებენ, თქვა ქალებმაც იცოდნენ, რომ როგორ თუ განაცხადებენ
განცხადებენ ისინი, სადღაც წავლენ, ანუ ქუჩაში არ აღმოჩნდებიან, თუ ქმარი გამოაგდებს, მშობლების სახლში არ მიიღებენ თემი თუ არ შეტყვის, სადღაც წავლენ. Ეს უკაცრავ შეგაწყვეტინეთ. ამ თავშესაფარში თუ მიდიან კაცები, ძალადობის მსხვერპლი კაცები, თუ ყოფილი ასეთი შემთხვევა. ხოლოდ ქალებისთვის. ხოლოდ ქალებისთვის და მოხუცე, ანუ კაცებისთვისაც არის, მაგრამ შესაძლებელია კაცებიც ხდებიან ძალადობის მსხვერპლში, არა ქალები, მაგრამ ოჯახის წევრებისგან. შესაძლებელია მამაკაცებიც ხდებიან ძალადობის, შესაძლებელია კი არა სტატისტიკის მიხედვით არიან მამაკაცები მსხვერპლი, მაგრამ ეს ძალიან კიდევ ერთხელ ამ ეს არის ძალიან მცირე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი სტატისტიკური მონაცემებით 5000 ძალადობის შემთხვევიდან 4862 არის ქალი, მსხვერპლი. ეხა ნუ დანარჩენი მამაკაცები. ნუ კაცებიც არ ლაპარაკობენ და სწვანიათ ამ შესახებ, რომ განაცხადონ. შესაძლებელია, არც ეგ არის. შესაძლებელია. პრაუდ კლუბი არ ჩატარებულა, მე მგონი ამ მიმართულებით. იცით რა არის? რომ გავიგოთ სრული სურათი რა ხდება, რა ვითარება. ეს არის ზოგადად არის ესეთი სიტუაცია, ეხა საერთოდ ამბობენ ესე, რომ კაცი არის ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი და შემდეგ ქალი ხდება ამის გამო ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი. ანუ ისახნას ფსიქოლოგიურ ზეწოლას, ოჯახის წევრ მამაკაცზე და შემდეგ ხდება თავად ფიზიკური ზეწოლის მსხვერპლი, იმიტომ რომ ანუ ცდილობს რა გათავისუფლდეს ამ ფსიქოლოგიური ძალადობისგან, მამაკაც ფიზიკურად ერჩის. არის ესეც. ოღონდაც კიდევ ერთხელ ვამბობ. იმისათვის, რომ ძალადობა ოჯახში და ქალებზე ძალადობა რა კიღა ძირითადად მაინც უნდა ვთქვათ ეს რა. რა თქმა უნდა ასეთი შემთხვევაც არის, მაგრამ ყველა ვიცით რომ ასეთი შემთხვევები არის იშვიათი. ძალადობის მსხვერპლი ხდებიან სუსტები. სუსტები არიან ძირითადად ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ ძირითადად. თუმცა ესეც სტერეოტიპია, რომ ქალი არის სუსტი, რეალურად ქალი სუსტი არ არის. სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ არ არის მასე, რომ ქალი სუსტი არ არის. ანუ ახმაზე, საზოგადოების ახმაზე ხო ლაპარაკი. ქალები ხო ეხა იწყებენ ზოგადად გამოსვლას და პრინციპში ეს აგრესიაც გამძაფრებული, აი ფემიციდი, აი რასაც ქვია ქალების ყოლობა, რომ მოიცვა ერთი პერიოდი საქართველო, სწორედ ამის შედეგია, რომ აი აქტიურობა დაიწყეს, ხო თავიანთი პრეტენზიები განაცხადეს, რომ თვითონ უნდათ დამოუკიდებლად არსებობა და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვამბობ, მოძალადე არის ფსიქოტიპი. მოძალადე ირჩევს სუსტს. სუსტი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მასზე დამოკიდებული ადამიანები. ეს არის ქალი, ეს არის ბავშვი, ეს არის მოხუცი. შესაძლებელია ეს იყოს კაცი. სტატისტიკური კვლევები უჩვენებს, რომ კაცები არიან ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ ასევე უჩვენებს, რომ ეს არის ძალიან მცირე ნაწილი. დიახ, მე შეგაწყვეტინეთ ქალბატონ ეკაშ, შეგიძლიათ განაგრძოთ კიდევ რა რეფორმები არის გასაგებია. კიდევ არის პრობლემა მოგვარდეს და რას აკეთებს ძალადობისაგან დაცვისა და სამოქალაქო განათლების რეგიონული ცენტრი ისეთვის, რომ ესე იგი პირველი მთავრობას ეს არის საგანმანათლებლო პროგრამები, ძალიან მნიშვნელოვანია ესა პედაგოგებისთვის, ეს არის თავშესაფრების მოწყობა ქალბატონებისთვის და ეს თავშესაფრები აი ჩემს აზრით ეს უნდა იყოს ძალიან კარგად, აი კომფორტულად მოწყობილი სახლები. ეს არ უნდა იყოს თავშესაფარი, სადაც წასვლა, ანუ ხო ხვდებით, ჩვენ ყველა თემის წევრები ვართ. შესაბამისად, თუ შენ ძალადობის ხორპლი მიყავხარ სადღაც, სადაც ცუდი გარემოა, ცუდი სიტუაცია, სახელმწიფო არასათანადოდ მფარველობს, შესაბამისად შენი რეიტინგიც ასე ვთქვათ, ხო, საზოგადოებაში იკლებს. ამიტომ ეს თავშესაფრებიც უნდა იყოს ძალიან კარგად მოწყობილი სახლები, სადაც ძალადობის მსხვერპლი ქალები თავშულებთან ერთად დარჩებიან მაქსიმუმ ერთ თვემდე, ვიდრე არ მოხდება მათი რეაბილიტაცია ნაწილობრივი, მაინც სამსახურით უზრუნველყოფა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამსახურით უზრუნველყოფა საკმაოდ რთული არ იქნება შემდგომში, რომ ამაზეც იზრუნოთ. იცით რა არის? მე ვფიქრობ, რომ თუ მთავრობა მაგალითად თავისი აქტივისტებისა და ოჯახის წევრების დასაქმება შეეშვება და ძალადობის ხორბლ ქალებს ხედავს, იქნება უკეთესი შედეგი საზოგადოებისთვის. აი, რომელი სამინისტრო მუშაობს ამ პრობლემაზე? თქვენი ინფორმაციით, აი დღეს კონკრეტულად არც ერთი. ანუ და რატო? მე გეტყვით, აი ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები მაგალითად ყველაზე კარგად თანამშრომლობთ კიდევ ერთხელ გეუბნებით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ყველაზე კარგად. და ნუ განათლების სამინისტროსთანაც, იმიტომ რომ აი ეხა ჩვენ პროექტის ფარგლებში ჰქონდა ძალადობის ფაქტები, კი რა ხვდებით, იმიტომ რომ პრაქტიკულად ფარული ძალადობა, ანუ აღმოჩნდა რომ საზოგადოება ძალადობის ხორპლი არიან ადამიანები, მას შემდეგაც რაც ანუ ლაპარაკი ტაბუც არის ერთგვარი ძალადობა, ანუ ტაბუსთვის იგზულება. მაგრამ ნახეთ როგორი სიტუაციაა.
მაგალითად აზერბაიჯანული უმცირესობების დასახლებულ სკოლებში მასწავლებლებმა გთხოვეს ესეთი რამ, რომ კარგი იქნება თუ ოჯახში ძალადობის შესახებ კანონში შესულცვლებებს, რომ სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება ეს ოჯახში ძალადობა და ქალზე და ძალადობა, ამას დაწერთ, გააკეთებთ იმას აბრებს და სკოლებში ყველა ფეხის ნაბიჯზე დაკიდებთ, რომ ეს დაინახონ ადამიანებმა. თქვენ იცით, რომ ჩვენი აზერბაიჯანელი მოქალაქეები არიან ძალიან კანონმორჩილები და შესაბამისად ეს, როგორც მასწავლებლებმა თქვეს, ეს არის მათთვის ძალიან კარგი. მეორე საკითხი, ასევე რაც მთავრობის რანგში არის, ეს არის ის, რომ მოძალადე უნდა დაისაჯოს. ანუ კანონი საკმარის საშუალებებს იძლევა მოძალადის დასასჯელად. უბრალოდ ეხა საჭიროა ადგილზე პოლიციელები, უბნის ინსპექტორები და ასე შემდეგ იყვნენ გადამზადებული, თუ საჭიროა სპეციალური დეპარტამენტიც კი შეიქმნას პოლიციაში, რომელიც ამ საკითხებზე იმუშავოს, რო არ შეიქმნას ესეთი სიტუაცია, რომ აი გადატვირთულია და პოლიციელები ვერ მუშაობენ. გახსოვთ ხო იერმოღალოში მომხდარი ამბავი, როდესაც ქალზე ძალადობა მთელი სოფელმა რომ იძალა და მერე ქალმა თავი მოიკლა? ხო, ეს ხომ არ იყო, ეხა ფიზიკურად კი არ სცემეს, ის გააშიშვლეს, ფეხებზე გახადეს და ანუ აი მარიტასავით სოფელში ჩამოატარეს, რომ ხო, და მან თავი მოიკლა. ამიტომ ვამბობ, რომ და ეს ხო ყველას თვალწი ხდებოდა, მათ შორის ხომ ადგილობრივი მართველობის სამართალდამცველებიც ინფორმირებულები იყვნენ, სოფლის წმუნებულიც ინფორმირებული იყო, თუმცა რეაგირება არავინ არ მოახდინა ამ შემთხვევაში. ამიტომ ვამბობ, რომ სამუშაო ხელისუფლების ყველა შტოებს აქვს ბევრი, მარტო პოლიციას კი არა, თვითმართველობებს, რწმუნებულის ინსტიტუტი იქნება, ადგილობრივი თვითმართველობის ინსტიტუტები იქნებიან. თვითონ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები რამდენად არიან ინფორმირებულები ამის შესახებ? მე მგონი ადგილობრივი შესახებ, აი კანონმდებლობის შესახებ წესით უნდა იყვნენ. უნდა იყვნენ, მაგრამ არიან? არ სჭირდებათ მათ ტრენინგები? მე მგონია, რომ ჭირდებათ და სახელმწიფო მასაც უნდა უზრუნველყოს, თავისი ჩინოვნიკების განათლება ამ კუთხით. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ქალბატონო ეკა, საპარლამენტო არჩევნები ახლდება, სულ რაღაც არც კი ორ თვეში უკვე გამართება არჩევნები. თუ შეგინიშნავთ, რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიის საარჩევნო კამპანიაში იყოს საუბარი იმაზე, რომ ისინი იზრუნებენ და შეეცდებიან ოჯახში ძალადობის ფაქტების შემცირებას და აი ამ პრობლემის მოგვარებას? არც ერთ პოლიტიკურ მოძრაობას ამის შესახებ არანაირი ვთქვათ პროგრამა, არანაირი წინადადებაც კი პროგრამაში არ აქვს. ნუ ყველასი არ წამიკითხავს, მაგრამ ვის წამიკითხავს, ძირითადი პარტიების იქ არაფერი არ არის. თუმცა მათ პროგრამებში ყველგან წერია, რომ ქალის როლის გაძლიერებაზე იზრუნებენ, თუმცა ეს რას ნიშნავს კონკრეტულად? ხო, ანუ იქ არ არის პროგრამაში არაფერი. თქვენ თუ გახსენდებათ, ქალბატონ ბაია, რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ჩამოსულიყო თქვენ სოფელში და გარდა იმისა, რომ კპირდებიან ხოლმე წყლის და გზის პრობლემის მოგვარებას, ესაუბრა აი ამ თემაზეც? საერთოდ არა, აბსოლუტურად შეიძლება ითქვას ნოლია მათი მაჩვენებელი ამ თემაზე. არა, არ არიან დაინტერესებული. სწორედ ამიტომ ვამბობ, უფრო მეტად უნდა ჩაებას საზოგადოება. არ აქვს მაგას მნიშვნელობა, შენ პარლამენტარი ხარ, პოლიტიკოსი ხარ, ვინ ხარ, უფრო მეტად უნდა დაინტერესდე ამ პრობლემით. მაგრამ ამ შემთხვევაში არის დავამატებ კიდევ, აუცილებლად უნდა ვთქვა ეს, რომ ესე იგი ამ პროექტის შეიძლება ითქვას დიდ წარმატებად და დიდ აღმოჩენად. მე შემიძლია ვთქვა, რომ აი ძალიან მიხარია, რომ არის ციცკანანცერის წარმომადგენელი ბაია მიქელაძე ადგილზე, ასეთი ლიდერი ქალბატონები, ანუ რომლებიც ანუ თვითონაც არ შეეგუებიან გვერდზე ყოფსაც, აი ქმნიან საზოგადოებას, ანუ აი იმას, რასაც ხვდებით, რაზეც მე ჩვენ ყველანი ერთად კარგი, დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში იღებდით მონაწილეობას, ასეთი საინტერესო რჩევები მიეცით როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს, და იმედია, რომ ხელისუფლებაც იზრუნებს იმისათვის, რომ რეფორმები გაატაროს და აი ამ პრობლემის მოგვარებაზე დაიწყოს მუშაობა, და ასევე იმედია, არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად იმუშაობენ და რაც მეტკვლევას ჩაატარებენ, მით უფრო კარგად გამოიკვეთება ეს პრობლემა განსაკუთრებით რეგიონებში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ძალადობისაგან დაცვისა და სამოქალაქო განათლების რეგიონული ცენტრის ხელმძღვანელი ეკა ჯანაშია, ასევე ციცკანანცერის მკვიდრი ქალბატონი ბაია მიქელაძე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ნახვამდის. და მადლობა მაყურებელს.